ეს არის ტანდემი, ანუ twins, ანუ ორი გამათბობელი ერთმანეთზე შეერთებული, რომელიც მუშაობს ერთი თერმოსტატით. კონკრეტულად მათ აქვთ ერთი რითერნი, შემდეგ გადაერთებულია მეორეზე და ორი supply, რომელიც გადაერთებულია ერთ supply-ზე ბოლოს. ასეთი წყობაც არსებობს. დეთეთ წვის ტესტს ორივეზე. აქ იყო ბუხარი, რომელიც აღარ ფუნქციონირებს. ეს გადის გარეთ, გამწვავ. წვის ტესტზე აღარ გავაგრძელებ ვიდეოს, იმიტომ რომ სხვა ვიდეოებშიც არის ნაჩვენები. უბრალოდ მინდა და მეჩვენებინა ტანდემი ორი სისტემა ერთად დაერთებული როგორ მუშაობს.